დამხრეტენ ფეხებზე მკიდია, კისერში მესვრიან, ფეხებზე მკიდია. ძირს დიდი ძმა, ყოველთვის კისერში გვესვრიან, ფეხებზე მკიდია. ძირს დიდი ძმა. ეს არის ფრაგმენტი სინდისის პატიმარ ირაკლი ქერაშვილის წერილიდან, რომელიც მან გლდანის ციხიდან გამოგზავნა. ამ სიტყვების წარმოთქმა მას სასამართლოზეც უნდოდა, თუმცა ვერ მოახერხა. ძირს დიდი ძმა, ეს ფრაზა ახლა რეჟიმის ტყვეების ერთ-ერთი მთავარი სათქმელია. 30 წლის ექიმი იმ 11 კაციანი ჯგუფის წევრია, რომელსაც ივანიშვილის პროკურატურა ძალადობრივ დაჯგუფებას ეძახის და აქციებზე სიარულის გამო ციხეში წლობით გამოკეტვას უპირებს. ამაზე დიდი საჩუქარი პატრიოტის საქართველოსთვის არაფერია. სამშობლოსთვის აქ ყოფნა უდიდესი ბედნიერება. გისოსებს მიღმა გამონწყვდების მიუხედავად ირაკლი ამბობს, რომ არ ეშინია. არ ეშინოდა არც მაშინ, როდესაც ქვეყნის თავისუფლებისთვის მებრძოლებს რუსთაველზე პოლიცია ძალადობრივად არბევდა და არ შეეშინდა არც მაშინ, როცა 6 დეკემბრის დილას სახლთან პოლიცია დახვდა. ირაკლის დაკავება პირველი მისმა ახლო მეგობარმა ქეთევან დანელიამ გაიგო. მე და ირაკლი ვემზადებოდით აქციაზე გასასვლელად ჩვეულებრივად დავუშვიდობით ერთმანეთს. ირაკლი უფრო ადრე წავიდა და რაღაცა პერიოდის მერე ჩემი მეგობარი მირეკავს, ალბათ გაიგე რომ ირაკლი დაიჭირესო და ძალიან გავუგნდი. პირველი ფრაზა რაც თქვა პირველად რომ კონტაქტი არის, კარგი რა განერულებს, მერაბ კოსტავა, ადვოკატს უთხრა უფრო სწორედ. მერაბ კოსტავა იჯდა ციხეში სამშობლოში და მე რო ვიჯდა რა პრობლემაა. ირაკლის სახლიდან გამოსვლას კრიმინალური პოლიცია 3 ავტომობილით ელოდებოდა. 30 წლის ექიმი სადარბაზოს დატოვებისთანავე აიყვანეს. ირაკლი ქერაშვილის დაკავება კორპუსის მცხოვრებლებმა ტელეფონით გადაიღეს. დაკავების მიზეზი ირაკლის ცენტრალურ კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტში განუმარტეს. უთხრეს, რომ ის აქციებზე ძალადობრივ დაჯგუფებასთან ერთად მოქმედებდა და პოლიციელებს თავს ესხმოდა. ისე ხატავენ ყველაფერს, თითქოს ეს 11 კაცი დაჯგუფებაა, ერთმანეთს იცნობენ, რეალურად არც ერთი არ იცნობს ერთმანეთს. ყოველ შემთხვევაში ირაკლი ზუსტად ვიცი, რომ არავის არ იცნობს. დაჯგუფება, რომელიც მოქმედებდა და აზიანებდა პარლამენტის მდებარე ტერიტორიას და აზიანებდა თან ყველაზე მნიშვნელოვანი ისე, რომ 158 პოლიციელის დაშავებას ედავებიან. ჯგუფური დანაშაულის დამადასტურებელი მტკიცებულებები პროკურატურას ჯერ არ აქვს, თუმცა 30 წლის ექიმი მაინც ამ მუხლითაა ბრალდებული. მრავალტომიან საქმეში არდევს თუნდაც ერთი ფოტო ან ვიდეო მტკიცებულება, რაც დაპატიმრებული ექიმისთვის წარდგენილ ბრალდებას გაამყარებდა. მთელი საქმე მხოლოდ დაინტერესებული პოლიციელის ჩვენებაზეა აგებული, რომელიც ამტკიცებს, რომ დანაშაულზე ინფორმაცია ძირითადად სოციალურ ქსელებში განთავსებული ვიდეოებიდან გაიგო. მოგეხსენებათ, რომ მიმდინარე წლის 28 ნოემბრიდან ქალაქ თბილისში საპროტესტო აქციებმა მიიღო ძალადობისა და სამართალდარღვევის სისტემური სახე. აღნიშნული გარემოებიდან ჩემს მიერ მოპოვებული იქნა არაერთი ინფორმაცია, როგორც კონფიდენციალური პირებისგან, ასევე ჩემთან პირად კონტაქტზე მყოფი პირებისგან, საინფორმაციო გამოშვებებით, ინტერნეტ მედიით და სოციალური ქსელებით. ძალიან მარტივი კითხვა ჩდება, რაც თავიდანვე გაგვიჩნდა, როგორ შეიძლება მაგალითისთვის გამოყო ამ უდიდეს მასაში, რომელიც 10,000-ობით ადამიანი არის და რიგ შემთხვევაში 100,000-ობით, კონკრეტულად ირაკლი ქერაშვილი, ხო? კითხვა ბევრია, პასუხები კი ჯერჯერობით არავის აქვს. დაკავებულთა იურისტები ამბობენ, რომ ივანიშვილის პროკურატურა ძალიან ცდილობს ჯგუფური დანაშაული დაამტკიცოს, თუმცა ამ დრომდე ვერც პატიმრების ერთმანეთთან კავშირი გამოკვეთა და ვერც მათი მხრიდან ჩადენილი თუნდაც ადმინისტრაციული გადაცდომა. ჩვენ თუ კი ვამბობთ, რომ ირაკლი მონაწილეობდა ჯგუფურ ძალადობაში, მაშინ პირველი კითხვა ხდება, ვინ აორგანიზებდა ამ ყველაფერს. და ბრალში ირაკლის უწერია, რომ თითქოს და ვასილი და აგერ ვეფხია თუნდაც აორგანიზებდნენ. შემდგომ აბზაცში გრძელდება, რომ ირაკლი ქერაშვილი მონაწილეობდა, მაგრამ ამ ხალხს შორის არანაირი ბმა არ არსებობს. არც კი იცნობდნენ ერთმანეთს და რა თქმა უნდა ის თუნდაც ტელეფონები რაც არის ამოღებული, მან ვერსად ვერ ნახავენ ვერც საკონტაქტო ინფორმაციას ერთმანეთის ამ ადამიანების და ვერანაირად ვერ ნახავენ რაიმე კომუნიკაციას. საქმის მასალებში ირაკლი ქერაშვილის წინააღმდეგ ერთადერთი მტკიცებულება ეს ფოტოა, რომელიც გამოძიებამ აქციების ზოგადი კადრებიდან ამოიღო. სწორედ ამ ფოტოთი მოახდინეს 30 წლის ექიმის იდენტიფიცირება, თუმცა ადვოკატის ინფორმაციით, ამ ფოტოთი მხოლოდ ის დგინდება, რომ ირაკლი ქერაშვილი აქციაზე იმყოფებოდა. ყველაფრის მიუხედავად, პროკურატურამ ექიმის ბრალეულობა ასე დააკვალიფიცირა. ირაკლი ქერაშვილმა ჩაიდინა ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობა, ესე იგი ჯგუფურ მოქმედებაში მონაწილეობა, რასაც თან ახლავს ძალადობა, რბევა, სხვისი ნივთის დაზიანება და განადგურება, იარაღის გამოყენება. იარაღის გამოყენებით ხელისუფლების წარმომადგენლებისადმი წინააღმდეგობა და მათზე თავდასხმა.
ბრალდების მხარე მტკიცებულებების მოპოვებას ახლად ცდილობს. ამის გამო ისინი ირაკლისა და რეჟიმის სხვა ტყვეების საქმის სასამართლო განხილვებს დებენ. ამ ეტაპისთვის პროკურატურას ფაქტობრივად დაკავებები დამოყოლებული ხო ხა ირაკლი ხერაშვილი მაგალითად 6 დეკემბერს იქნა დაკავებული. რაიმე რეალური ნაბიჯი, რაიმე მტკიცებულების დამაგრება დამატებით არაფერი არ მოხდა, არის საუბარი იმაზე, რომ ეს გვაქვს ჩასატარებელი, ეს იქნება გასაკეთებელი. ამ პერიოდში რატო არ იქნა არაფერი ჩატარებული, თუ კი ნამდვილად თვიან ეს მძიმე დანაშაული მოხდა. ირაკლი ქერაშვილის საქმეს სხვა გარემოებებიც ამძიმებს. რეჟიმი მასთან ერთად მისი გარემოცვის წევრებსაც ებრძვის. ბრალდებულის ადვოკატს მოსამართლე უჩივის. რეზო აჭარაძეს ადვოკატთა ასოციაციის ეთიკის საბჭოდან განჩინება გასულ კვირას ჩაბარდა. ჩაბარდა მე ადვოკატთა ეთიკიდან ირაკლი ხუსკივაძის კერძო განჩინება, სადაც უთითებს, რომ მე დავარღვიე თურმე გარკვეული სასამართლო პროცესის მსვლელობისას გარკვეული წესები. როგორც რეზო აჭარაძე გვიყვება 11 იანვარს ხდომაზე ბრალდებულების უფლებები ირღვეოდა. დარბაზში სიმჭიდროვე და უღაერობა იყო. მოსამართლე კი ხდომის დიდ დარბაზში გადატანაზე უარს ამბობდა. დავსწრეთა პროტესტის გამო მოსამართლემ ხდომა დატოვა და შესვენება გამოაცხადა, თუმცა ეს ადვოკატებს არ გაუღიათ. იურისტებს არც პროცესის განახლება შეატყობინეს, რის გამოც ხდომა მათი მონაწილეობის გარეშე გაგრძელდა. მან სხვა რა უნდა იყოს მიზანი, თუ არა ის, რომ შემდეგ ხდომაზე ალბათ მე და ჩემი კოლეგებიც მათი წარმოდგენით უფრო მორჩილად და უფრო კარგად მოვიქცეთ მათი წარმოდგენით, თორემ ჩვენი ჩემი მხრიდან არანაირი სახის არც ეთიკურ დარღვევას არ ქონდა ადგილი და არც სასამართლოს ხდომის მიმდინარეობისას წესრიგის. გაჩუმებას არაპირებს არც ირაკლი, არც მისი ადვოკატი და არც მეგობარი, რომელსაც ირაკლის ხდომების გარდა სასამართლოში სიარული თავის პროცესებზეც უწევს. ქეთევან დანელიას ხელისუფლება გზის გადაკეტვას ედავება და მის დასჯას ადმინისტრაციული წესით ცდილობს. ბოლოს ხდომაზე მას უმტკიცებდნენ, რომ მან პარლამენტთან საავტომობილო გზა უსაფუძვლოდ გადაკეტა, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ამის მტკიცებულება არ აქვს. მტკიცებულების სახით იყო 2 ვიდეო. ერთი იყო ზოგადი ხედი ვიდეოში, რომელშიც მე არ ვარ აბსოლუტურად. მეორე ვიდეო ძალიან ახლო კადრით, სადაც ვარ ბორდიურთან. ჩვენი ყველას რესურსი მიმართულია ადამიანების დაჯარიმებისკენ, ადამიანების გაჩუმებისკენ, ადამიანების ზოგადად ჩაწიხვლისკენ, ესე ცოტა არაკულტურულად რომ ვთქვათ. მეტი არაფერი არ მიდის, ჩემს უკვე ეს გარემო ძალიან ნაცნობია. ირაკლი ხერაშვილი ძალიან ახლობლები არიან ერთმანეთის. რა თქმა უნდა, იმ რეალობაში, როდესაც ერთს ედავებიან სისხლის სამართლებრივი წესით, მეორეს ედავებიან ადმინისტრაციული წესით, მით უფრო როდესაც არანაირი მტკიცებული, არანაირი ქმედება არ აქვს, არც ერთს და არც მეორეს ჩადენილი, რა თქმა უნდა, უკვე ჩდება მხოლოდ ერთი ლოგიკური დასკვნა, რომ არის მაქსიმალურად ცდელობა სახელმწიფოს მხრიდან, რომ შეიძლება მე ადამიანზე მოახდინოს თავის ზემოქმედება მსგავსი უკანონო და დაუსაბუთებელი ბრალდებებით. ცნობენ თუ არა, ქეთევან დანელიას სამართალდამღვრად ამას თებერვალში გავიგებთ. ირაკლი ქერაშვილის გასამართლებას კი ივანიშვილის პროკურატურა შეკერილი საქმით ცდილობს, თუმცა რეჟიმის პატიმარი გამარჯვების იმედს მაინც არ კარგავს. არალეგიტიმური ხელისუფლების, დიქტატორი მმართველების და მიტაცებული სახელმწიფო ინსტიტუტების მიუხედავად, ყველა უკანონოდ დაკავებულ სწამს, რომ ქვეყანას ვერ წაართმევენ. ამ რწმენით ირაკლი ქერაშვილი მის შემდეგ სასამართლოს ხდომას ელოდება, რომელიც 6 მარტს არის დანიშნული, თუმცა არ არის გამორიცხული პროკურატურამ გამოძიების ვადა კიდევ გადადოს.